Telefonu როგორ ჩავიყუთი, რომელიც უამრავ ინფორმაციას ინახავს ჩვენზე. Ეს არის ერთ-ერთი მთავარი იდეა სპექტაკლის თამაში, რომლის დამთქმელი რეჟისორიც არის დავით დოიაშვილი. Ის მოგვითხრობს შვიდი მეგობრის შესახებ, ისინი ერთი მაგიდის ირგვლივ ხდებიან და გადაწყვეტენ ვახშმის განმავლობაში შემოსული შეტყობინებები ერთმანეთს გაუსინარონ, კი ბატონო და საკმაოდ იძაბება ვითარება უფრო ვცხლად ამ ყველაფრის შესახებ გვიამბობენ ჩვენი სტუმრები, მსახიობები ტიტე კომახიძე და მამუკა მანჯგალაძე. მოგესალმებით. Როგორ ხართ? Როგორ ხართ? გამოვეხმაროთ, გამოკითხავთ პირველი smartphone-ი. ჩემი პირველი. როგორც მახსოვს, იყო Motorola, მაშინ ახალ შემოსული. ახალია, უფრო გაუმჯობესებული, მაგრამ იმ პერიოდისთვის ახალი იყო, პატარა Motorola იყო მახსოვს და ну ხო რა იყო ახლა ის ფუნქციები რა ქონდა რომ დარეკვა და SMS-ის გაგზავნა ეგ იყო. Ну შემდეგ ცოტა გაბამუჯობესე კიდე და რაღაც ჩემი ხელფასით მეცე ვაგროვე და Nokia ვიყიდე მასოს ესე ორივე მხარეს ქონდა ეს ფოტოს გადაღება ასე ვთქვა და აი რაღაცნაირად ეს რომ დავინახე მეთქი ეს უნდა ვიყიდე თან არის ხო ინტერნეტი. მე 13 აგვისტოს ტელეფონს რომ ეძახდნენ. ხო აი რაღაც მახსოვს აი ორივე მხარეს იყო ეს ფოტო გადაღება შეგეძლო ორივე მხარეს და ესე რაღაც მომეწონა და ეც უნდა ვიყიდო მეთქი. მე მქონდა ესე Panasonic-ი მქონდა, ძალიან დიდი ტელეფონი იყო რაღაცა უზარმაზარი ანტენით. თამაშ ბევრს არ ქონდა ტელეფონები და ნუ თეატრში ქონდა ერთ ორ ადამიანს და დედაჩემს ქონდა კიდე და ძირითადად დედამირეკავდა მეტი არავინ და ძალიან ბრაზობდი, იმიტომ რომ ტელეფონი ქონდა და არავინ არ მირეკავდა. აი, ახლა როგორი დამოკიდებულება გაქვთ ტელეფონის მიმართ? არის ეს თქვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი? კი, არის და არ ვიცი ეს რამდენად კარგია თუ ცუდია, არ ვიცი ეგ როგორ უნდა თქვა, მაგრამ დამოკიდებული რო გავხდით ტელეფონებზე, ალბათ ამაში ყველა დამეთანხმები და აი პრინციპში დამოკიდებულიც არა, უბრალოდ საჭირო ნივთი გახდა რა, იმიტომ რომ ყველაფერი უკვე ტელეფონით შეგიძლია ყველანაირი პრობლემა მოაგვაროთ, უფრო პრობლემა ქვია აი მაგრამ აბსოლუტურად ყველა ფუნქცია შეიძლება. ყველა ფუნქცია, ხო, აი იშვიათად და ყველაზე ცუდი კიდე ერთ დავამატებ, რაც არის რომ რაღაც კომუნიკაცია აღარ არის ესეთი რა. ანუ გულისხმობთ. ვერბალური. ხო, რა, თუნდაც ადამიანებთან ურთიერთობა უკვე ყველა ტელეფონშია ჩამძვრული და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ცუდი რამ არის ალბათ რაც კიდე დაიგეთები მაგრამ მართლა იმიტომ რომ მეც ახლა ხშირად მიფიქრია იმაზე რომ აი რანაირად ცხოვრობთ თქვა ჩემი ბავშვობა სახლის ტელეფონებიც კი ხაზის ტელეფონებიც რო ეძახო ისიც კი შეათობა იყო მაშინ ყველა ოჯახს არ ქონდა ტელეფონი ეკუთვნება და რაღაცნაირად ვაგნებდით მეგობრებს, ახლობლებს. სტუდენტობის პერიოდში, ჩემ სტუდენტობის დროს არ იყო მობილური ტელეფონები, მაგრამ რაღაცა უბნიდან უბანში ვაგნებდით მეგობრებს და დღეს ვფიქრობ, რომ აი ტელეფონის გარეშე მართლა 1 საათი რო არ მაქვს, ხო ვერაფერს ვერ ვაკეთებ. ვერც ურთიერთობაში, ნუ ვერ ურთიერთობ ვერავის და მეილის გაგზავნა მინდა, ვთქვათ, აი რა, ყველაფერს აბსოლუტურად ვაკეთებ ტელეფონით. ტელეფონი ჩავთვალოთ, თრო არის ჩემი მარჯვენა ხელი რა. ტელეფონის გარეშე მართლა არ შემიძლია. ცხოვრების ნაწილი რა, ჩო. აი პირველი კულტურული შოკი როდის ხონდათ, ეს მაინტერესებს. აი ხო მე ჩემ თავს რო ვიხსენებ, ვერასოდეს ვერ წარმომედგინა ალბათ გარკვეულ წლებში, რომ ეს ხაც დავინახავდი იმ ადამიანს, რომელსაც საერთოდ სხვა კონტინენტზე დავურეკავდი. და ანუ ეს იყო ჩემი პირველი კულტურული შოკი. პირველი იყო ალბათ ვიდეოკოლი, ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული. ვიდეოკოლამდე პირველი იყო MMS-ი. ხო, ნუ MMS-ი MMS-ი იყო ფოტოსო იღებდი და აგზავნიდი და მოსასწაულიყო, ნუ ძალიან დიდი ხანი ფიქრობდი. ამაზე რომ რა ანუ სასწაულად განვითარდა, მაგრამ მე უკვე პირდაპირ live chart-ებს რა გადავედით და აი ვთქვათ, მე messenger-ი შეიქმნა, Skype-ი იყო კიდე მანამდე და ნუ რაღაც სასწაული რაღაცები იყო ეს ჩემთვის, იმიტომ რომ მიწევდა უკვე შემეძლო ადამიანებთან დაკავშირებდა, რომელიც თქვა ქვეყანაში არ არიან და თქვა ქვეყანაში რაღაცა ჩემი მეგობრები, რომლებიც ხოვრობენ თქვა ევროპაში ან ამერიკაში, უკავშირდებოდი იმათ ძირითადად და ძალიან საინტერესო იყო იმ მომენტში ჩემთვის, მაგრამ ეხლა რაღაცა ისე გაუბრალდა ყველაფერი, რომ გონია რომ ეს ასეც უნდა ყოფილიყო. იმიტომ რომ კიდევ ვამბობ, რომ იქცა რაღაცა ცხოვრების ნაწილად, ჩვეულებრივად, ისე როგორც თქვა დილით უნდა ადგე უნდა ისაუზმო, ჭამო, თქვა რაღაცა მოწესრიგდე, აი ესეა ტელეფონი ხელზე უნდა აიღო, ტელეფონი ჩაიდო ჯიბეში და პერიოდში თემი ჩემი თავი დავიჭირე რომ აი გავიგვიძებ თუ არა, ეგრევე აი ტელეფონი. ხო შეიძლება რაღაც სხვა საქმე გააკეთო, არა, უცებ ტელეფონი, აი ანუ ეს იგი ხო მოდა ამ ნიშნებით. ხდება კოლოსალური ინფორმაცია, აქედან 90% არის ნეგატიური. ამას როგორ უმკლავდებით? ცირა, ძირითადად ნეგატიური საითები რაც შემომდის ხოლმე ესეთი, თქვა მაგ დაბლოკილი რა, იმიტომ რომ ხშირად ტელევიზიასაც უკვე შეიძლება თუყურებ რო არ მოგატყოთ საინფორმაციო გადაცემს, იმიტომ რომ მართლა იმდენი ნეგატივი მოდის და კიდე პლუს ამას Facebook-იდან და სხვა სოციალურ ქსელებში რომ ეგეთი ინფორმაცია მხვდება, ყველანაირად ვთქვით რომ დავბლოკო აი ეს გვერდები, რომ შემდგომში ეგეთი ინფორმაციები არ მომდის. თუმცა ბოლომდე მაინც ვერ გამოგდის. ხო, ნუ ფრენდ ლისტიდან მინიმუმ რამდენიმე ადამიანს მაინც ეკეთება გაზერებული.
რას ვიტყვით ახლა სპექტაკლზე? რამდენად ირეკლავს ის ჩვენს რეალობას? მოგვიყევით მამუკა თქვენგან დავიწყოთ და ასევე პერსონაჟების შესახებაც გვიამბობთ. ხო, აი ძირითადად ჩვენი სპექტაკლი არის აგებული აი ამ ყველაფერზე, აი ერთადერთი ესე ვთქვათ ნივთი, რომელიც მე განვითარდება და გონია რომ თითქოს ამ დროს არაფერი არ ხდება და ამ დროს მე ძალიან ბევრი და ძალიან შინაარსობრივად ძალიან ცუდი რაღაცები ხდება შემდეგ და არის ხოლმე მომენტები რომ როცა მსახი ანუ პერსონაჟები შევიკრიბებით ძალიან ბედნიერები ხალასები მეგობრები ცოლქმარი შეყვარებული წყვილი და ერთ-ერთი პერსონაჟი ამბობს ჩვენი რომ მოდი რა თუ არაფერი არ გვაქვს აიდუმლო კატებს გავხსნიოდნო მაინც თითქმის ყველა საკ ნანახი პრინციპი შეგსპექტაკლი მაგრამ მაინც და ამბობს მოდი რა ნახოთ რა მოხდება პირველი შეტყობინება პირველი ზალი ვინ და რეკავს როგორ და აი თითქოს აი ამ ყველაფერში იწყებამ სულ უკეთეს აი თითქოს არც არაფერი მაგრამ ყველანი დადებს ტელეფონს და აი იქ იწყება ასე ვთქვათ არ დავიწყება მერე და აი ძალიან ცუდად ვითარდება მე მოვლენები თითქოს მარტი სიუჟეტზე რაღაცა მარტივ თემაზე აგებული ხო ტელეფონზე ხო პაულო ჯინოვეზე საიდან მოვიდა არ ვიცი მე გიდია რო თქვა რაღაცა ტელეფონზე უცებ მაგრამ იმდენად რთულდება და იმდენად სერიოზული პრობლემა იქნება მე ამ ყველაფრის გარო ну адамები ხვდები რომ მართლა თუ დაფიქრები მართლა შეიძლება საბედისწერო აღმოჩნდეს ტელეფონი შენთვის შენი გარშემოყოფებისთვის და თავისუფლად შენი ცხოვრების უკვე ნაწილი ოღონდ ცუდი ნაწილი ხდება იმიტომ რომ არ ხარ დაზღვეული არაფრისგან არ ხარ დაცული არავისგან და თან ამას თუ ადამიანი გეუბნება რომ წამაკითხე იქ მე ხდება სასწაულები ხო პეტაქში აღმოჩნდება რომ ვიღაცა ვიღაცის საყვარელია ვიღაცა ვიღაცის შეყვარებულია ვიღაცა არატრადიციული ორიენტაციისა ვიღაცა კიდე მეგობრის ცოლთან დადის და ну саболо джамში ბედნიერი ბედნიერი ადამიანები ეს სამეგობრო ბედნიერი სამეგობრო ინგრევა აბსურდია ეს ის ხალხობაში ცხოვრობენ როგორც გამოდის ხო გულწრფელ ადამიანს რომელიც თუნდაც ესეთი არის მართალი მაგრამ იცი ამას შეიძლება განდო ეგეთ ინფორმაცია შეიძლება განდო ახლო მეგობარს თქვა ერთ ან თქვა ორს მაგრამ როცა ამ ინფორმაციას ანდებ ტელეფონს და ტელეფონში კიდევ ეს ინფორმაცია იქ უკვე დაცული აღარ ხარ ხან ფაქტობრივად გამოდის რომ მეგობრებზე უკვე ტელეფონი გვიცნობს ხო? აი ერთ-ერთი ლაიტმოტივი ამ სპექტაკლის სწორედ ის არის მოჩვენებითი მეგობრობა, ფსევდო მეგობრობა. ამაზე რა სიტყვით? ესეც ირეკლავს ჩვენს რეალობას? ხო, ალბათ ესეც ირეკლავს ჩვენს რეალობას, იმიტომ რომ როდესაც ახლა იქ არის ოჯახებზე საუბარი, ხო? თქვათ მეუღლე, ხო, მეუღლე, ბავშვები ყავთ, თქვათ, იქ კიდე მე ქმრის მეგობარიც არ ხდება ოჯახში სიტუაცია. და იქ მიდის ისეთი რაღაცები, რომელიც მართლა ტელეფონმა იცის და ტელეფონში და იმ ორმა ადამიანმა იცის, ვისაც აქვს მასთან ურთიერთობა და თავისთავად ამათი მეგობრობა, ფსევდო მეგობრობა გამოდის ნამდვილად. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე კაი ტიპი ამ პიესაში ისევდა ისევ ჩემი პერსონაჟია. კი, გეის თამაშობ, ნუ გეია თან ტიპი, მაგრამ ყველაზე კაი ტიპი, ყველაზე მამისცენებიც. ხო, არანაირი მამისცენები არ გვაქვს, მე თავად რომ მეგობარი იბრალებს, იმიტომ რომ იმასაც იმიტომ იბრალებს, რომ ტელეფონით ხოვა. ისე კარგად არის იუმორში ეს ყველაფერი გაკეთება. მოდი ესე კარგად თამაშობს. და იქ არის რომ მეგობარი მეგობარს ბრალდება ამისი არაწადისული ორიენტაცია, იმიტომ რომ იმან გაუცავად ხო ტელეფონი. მეგობრებო, არ შემიძლია რომ მარკ კითხოთ, აი ეს ისეთი მარადიული კითხვაა, როგორც ჯერ ქათამ იყოთ უკვერცხი ასე ეგეთი კითხვა არის. რა სჯობს ვიცოდეთ რაღაცების სრულფასოვნად თუ რაღაცები არ ვიცოდეთ? ანუ ცოდნა უფრო მეტად ანგრევს თუ აშედებს? რაც ჩემი გადმოსახედიდან არ ვიცი ახლა რამდენად სწორად თან და მართალს ვამბობ, მაგრამ არის ხოლმე მომენტები, რომ ჯობია რაღაც მომენტში თავი მოიტყუო და არ მიაქციო ამ ყველაფერს ყურადღება. არის ხოლმე მომენტები, რომ რაღაც მომენტში სიმართლე ჯობია და შემამწარე იყოს და მტკივნეული და დამანგრეველი იყოს ადამიანისთვის, მაგრამ მაინც მგონია, რომ გააჩნია ალბათ პრინციპში რა სიტუაციაში ხარ და ვის ეუბნები ამ ყველაფერს, თუ ის ადამიანი შენთვის ძვირფასია. იქ არის ჩემი პერსონაჟი ეუბნება თავის მეგობარს, რომ ამდენი ხნის ძმაკაცობა გვაკავშირებს და შენ დამიმალე მე ეწყინა ხო? აი ამაზე ლაპარაკი, გააჩნია ვისთვის არის ძვირფასი და თუ ის ძვირფასია ხო? შეიძლება რაღაც მომენტში თუ არ არის რაღაცა კატასტროფა ესეთი მომხდარი, რაღაც მომენტში დამალო ეს ყველაფერი და არადგინო ბოლომდე, არ გაწერო ადამიანი, მაგრამ თუ რაღაცა ისეთი სიტუაცია რომ
გირჩევნია რომ უნდა დაამთავრო მასთან ურთიერთობა და არ აგნიშნულობა მეგობარი იქნება მეუღლე იქნება თუ შვილი თუ არ აგნიშნულობა და დაამთავრო უნდა მაშინ ალბათ სიმართლე უნდა უთხრა და არ ვიცი მე პირადად ვერ გეტყვი ახლა რამდენად აი ჩემი პაულოსია პირველი ფილმი კიდეც ხო კი ახლა ამბობენ რომ მეორე ფილმი გამოვიდეო მეორე ნაწილი არა ახლა მეორე ნაწილი მეორე ნაწილი და ძალიან მაინტერესებს იმიტომ ისინი თავდება ეს ფილმი რეალურად ფილმი შეგვიძლია დავასპოილერო თავარი არ დავასპოილერო და წინასწარ არ ვთქვა სპექტაკლის შესახებ ფილმი ისე სრულდება რომ თითქოს ეს ყველაფერი იყო ფანტაზიის ნაკოფი და მათ არ იცოდნენ ეს ინფორმაცია ერთმანეთს შესახებ და ძალიან ბედნიერად იშლებიან წყვილები ისევ ერთად არიან გახარებული ხო და აი ხო მეორე ნაწილი არ ვიცი რა ხდება მაგრამ მითხრეს რომ ძალიან საინტერესოა გამოვიდა და ფილმის ყველა რამოდენ ვარიანტია კი არის იტალიური ვარიანტიც არის და არის ჰოლივუდური ვარიანტი მამკა ესე იგი როგორც მე მივხვდი ჯობია ყოველთვის საკუთარ თავს და ალბათ გარშემო მყოფებსაც იქამდე მოუფრთხილდეთ სანამდე შეგვიძლია ხო მე ჩემ თავზე ვამბიწვი რომ ტყუილია და თქო და ცუდია მაგრამ აი ვფიქრობ რომ ზვირფასი ადამიანებიც რაღაც მომენტში თუ რა თქმა უნდა არ არის ეს კატასტროფული რაღაცა დანაშაული ფიქრობ რომ რაღაცა აი მოფრთხილება თუ ზვირფასია ჩემთვის ხო შეიძლება გამოდის ტყუილის დამალვა მაგრამ მაინც ფიქრობ რომ რაღაცა მე მიჩენო ვიცოდე თუნდაც იმიტომ რომ ადამიანი ვარ მაგ გონება და მაგ იმის უფლება რომ მე თვითონ გავსაჯო და მე თვითონ გავაკეთო ანალიზი და მე თვითონ გადავწყვიტო რა როგორ რა სიტუაციაში და როგორ და მოვიქცე. ამიტომ მირჩენია ის წარე სიმართლე იქნება თუ რა ვიცოდე. ანუ ეს წარე სიმართლე თქვა ახლა გითხრა მე თუ მე პირდაპირ. აი ახლა არა. და მირჩენია ვიცოდე რომ მე უკვე მივხვდი არჩევანი გავაკეთო მე თქვა მიიღეთ ამ ადამიანებთან ურთიერთობა მიიღეს ეს აქცია ისე რომ შეგავაგზავნო თუ არა თქვა. კი ბატონო არჩევანის გაკეთების თავისუფლება. აი მაინტერესებს იმ გამოგონილ მეგობართან და კავშირებით რომელიც ხშირად კარგად გვიცნობს ქონია თქვა რომ სკავსის შემთხვევა თითქოს აი გისმენთიც და გთავაზობთ იმას რაც თქვენ გჭირდებათ არა მარტო ინფორმაცია შეიძლება პროდუქციაც და ნებისმიერი სხვა რამ მომსახურება გამოგონილი მეგობარი ვერ გავიგე გამოგონილი მეგობარი როგორც ტელეფონი შეხუთი რომელიც კარგად გვიცნობს ჩვენ და რომელიც ხშირ შემთხვევაში შეიძლება იმდენად კარგად რო გთავაზობდეს იმას რასაც ჩვენ რაც ჩვენ გვინდა ვფიქრობთ ან როდ გავხდები ეს არიძმა კაცები ხო იცი როგორ რაღაცას გულისხმობთ გადაწყვიტა ფეხსაცმელი შეიძინო თუ კი რაიმე ფეხსაცმლის ონლაინ მაღაზია არსებობს გთავაზობს რომ შეიძინო აი ეგეთი უცნაურობა თუ შეგიმჩნევიათ ფიქრობთ კი გთავაზობს და ხშირად ყოფილა შემთხვევა რომ შეიძინე გამომიწერია რაღაცა ანუ მანიპულაციის ხვეპნი ვართ რა გამოწერა მაგრამ არ დავარ გამოს მანიპულაციის რომ შეიძლება იგივე ვთქვა სკაიერო და ხო მაღაზიაში თვალი მოგწეს რაღაცა რეკლამა და შეხვიდე და აჰა აი თუნდაც ელემენტარული შეიძლება არც არა მაგრამ ჩაიარე მართლა მაღაზიაში მოგეწონა გადაუღე ფოტო და უკვე კი ბატონო ხო მაგრამ ისე რომ რაღაცები ხა გავანდო ჩემი ნაზრები რაღაცა ლექსები წერო და რაღაცა მოთხრობები და ტელეფონში თუმცა ესე შეგიძლიათ კი ეგეც შესაძლებელი აბსოლუტურად უბრალოდ და ნოუტს აქვს კომფორტი მე პირადად ხშირად ვიყენებ ხოლმე მაგალითად რაღაცის მონიშნა რომ როცა მჭირდება ბლოკნოტით აღარ დავდივარ და ნოუტში ვინიშნავ რაღაც კონკრეტულ ტექსტს და საერთოდ მე ძალიან მომწონდა ყოველთვის წერა ფურცელზე წერა და რაღაცა აი ამასაც კი გადავეჩვიეთ ფურცელზე წერას ჩვენ კიდე გვაქვს ამის ისა რა ქვია რომ როცა რეპეტიციები გვაქვს და თქვა პიესა ნაწილდება თქვა სარეპეტიციო პროცესში მაგიდას და ფურცელი ჩანიშები თუმცა არის ხოლმე მომენტები რომ ის პიესაც კი გადატანილია ხოლმე ხანდახან ტელეფონში და ანუ დიდი ფურცელი და რეული რო აღარ დაიჭერო ხელში ტელეფონი და პირდაპირ კი ხო ეს არის მაგალითად ტექსტი ვერ ვისწავლე იტალიური იტალიურად იყო და მთელი სპექტაკლი მეწერა ტელეფონში და ისე დავდივარ ჩვენი არის ესე იგი როდის უნდა ვიხილოთ სპექტაკლი 18 აპრილს შარშან გასულ წელს იხილა მაყურებელმა და წელს 18 აპრილს ხო 18 აპრილს ნახავს მაყურებელი ამ სპექტაკლს იმიტომ რომ შარშან შემდეგ ჩვენ მოხდა ესეთ რაღაცები ბატონი ანდრო წავიდა ახალი სამოცხოვრებელი და გვენიშნა ბატონი მუკრიკანტარია. მე უკვე ისე მოხდა რომ ახლა ანიკო ჩვენი მსახიობი რომელიც თამაშობდა ერთ-ერთ მთავარ როლს წავიდა თეატრიდან, ხო, თეატრიდან წავიდა და ახლა შეყვეს ახალი მსახიობი ჩვენი უნიჭერის მეგი გობალაძე და მაყურებელი ნახავს იგივე შემოდგენას, რომელსაც ცოტათი განახლებს. ხო, ეყოლება ახალი და რაც ყველაზე მთავარი კიდე ყველა ბილეთი გაყიდულია აბსოლუტურად უკვე. თუმცა ერთი დღე არის მეორე დღესვე გაყიდული. ვიცით რომ უკვე მაისის თვეში უკვე რამოდენიმე ჯერ იქნება სპექტაკლი და ასე რომ მაყურებელს უფრო. მოახერხებთ მოკლედ. ძალიან კარგი. უღრმესი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. წარმატებები.